შემისრულდა 16 წელი. ერთმა კაცმა დიდძალი ოქრო მიწაში ჩაფლა. ყოველდღე მიდიოდა და ნახულობდა იმ ადგილს. ეს ყველაფერი სხვა კაცმა შეამჩნია და თქვა: მივალ და იმ ადგილს ამოვთხი, რომელსაც ასე ხშირად ნახულობს. გავიგო, რას ამალავსო. მივიდა ღამით. ამოთხარა, ამოთხარა. ამოთხარა ოქრო და წაიღო. მის ნაცვლად კი ქვის ლოდი დამარხა. მოუნდა კაცს თავისი ოქროს ნახვა. ამოთხარა და ოქროს ნაცვლად ლოდი ნახა. დაიწყო ტირილი და ვაება. მივიდა ქურდი და ჰკითხა: რაც ტირიო? მან უპასუხა: ოქრო დავმარხე, დახარჯვა არ მინდოდა. დიბიდი დიბიდი და იაბადა დაბადა. მოუპარავთ და მის ნაცვლად ლოდი დაუდვიათო. ოქროს მომპარავმა უპასუხა: ვაი შენ, რა გატირებს? თუ არ დახარჯავდი, მიწაში გინდ ოქრო გდებია და გინდა ქვაო.